წყლისა და კანალიზაციის რეაბილიტაციის პროექტის დასრულება საფრთხე ემუქრება. ასეთი განცხადება გააკეთეს დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ბათუმში მელიქიშვილისა და გიორგი ბრწყინვალეს ქუჩების მცხოვრებ ამომრჩევლებთან შეხვედრაზე. ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ გუშინ გაკეთებული განცხადება იმის თაობაზე, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბათუმის წყალის შესაძლოა ცენტრალურ კომპანიას აღარ შეუერთდეს, გიორგი კირთაძე წინა საარჩევნო შუალედურ პასუხად მიაჩნია. მისივე თქმით, იმ შემთხვევაში, თუ კი შეპესე ბათუმის წყალი გაერთიანდება ცენტრალურ წყლის კომპანიასთან, ბათუმში დაწყებულ პროექტებს გერმანული ბანკი აღარ დააფინანსებს. დღევანდელ შეხვედრაზე მოსახლეობამ უკმაყოფილება სასმელი წყლის გადასახადის დავალიანებასთან დაკავშირებითაც გამოთქვა. ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებას დღეს ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარემ უსაფუძვლო უწოდა და აღნიშნა, რომ ბათუმში დაწყებული წყლისა და კანალიზაციის პროექტი გაგრძელდება და მას პრობლემა არ შეექმნება. გუშინ მოვისმინეთ რეგიონული განვითარების სამინისტროს განცხადება იმის თაობაზე, რომ თითქოს ისინი უკვე აღარ აპირებენ ბათუმის წყლის ცენტრალურ მართველობაში გადაყვანას, მე მათი განცხადებებს არ მჯერა. ეს არის წინა საარჩევნო დაპირება, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი აზრით, რომელსაც ისევე როგორც სხვა ბევრ დაპირებას არ შეასრულებენ და არჩევნების შემდეგ ისევ შეესდებიან ბათუმის წყლის კომპანიის ცენტრალურ მართველობაში გადატანას. კიდე ერთხელ მინდა ახსნა, რას ნიშნავს ეს. ეს ნიშნავს იმას, რომ ისევე როგორც გიორგი ბრწყინვალეს ქუჩას, ისევე როგორც სხვა ჭაობის ბევრ ქუჩას და ქალაქის იმ ნაწილს, სადაც არ არის კანალიზაციის დაწყების სისტემები მოწესრიგებული, ძალიან დიდი ხნის პერსპექტივით გადაეწევა მათი მოგვარება, ძალიან დიდი ხნით გადაეწევა მათი მოგვარების პერსპექტივა. ეს ყველაზე დიდი ძიმეტვირთი ამოსახლოების, ჩვენი უბნის, ჩვენი უბნელების არის ძიმესუნი, ეს კანალიზაციის მოწესრიგება, წყალი, ძველი დავალიანება, რომელიც ჩართულია ახალი სისტემა წყლისა და სასწაულად ბრუნავს ეს მრიცხველები და უაზრო ციფრები გაიწერა. ჩვენ იყავით მოლაპარაკების რეჟიმში, მინისტრის მოადგილემ დაადასტურა, რომ ბათუმის წყლის კომპანია ისე რჩება დამოუკიდებელი ორგანიზაცია, აქედან გამომდინარე ძალიან უნდა ნაციონალურ მოძრაობას რაიმე პროექტი ჩაგვივარდეს, აიმე ისე არ გამოვიდეს, როგორც თქვა ჩვენ გვინდა, მაგრამ ყველაფერში იყოს მოსახლეობა დარწმუნებული. ის პროექტები, რომელიც დაწყებულია ბათუმში, აუცილებლად მივა ბოლომდე.